საღამო მშვიდობისა, ყოველ ხუთშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი. ვინაიდან გაზაფხულია და წლის ამ პერიოდისთვის დამახასიათებელია გულის პრობლემების გამწვავება, გადავწყვიტეთ სწორედ გულის ისემიური დაავადებების ირგვლივ გესაუბროთ, განვიხილოთ ინსულტების მართვის თანამედროვე მეთოდები და ზოგადად გულსისხლძარღვთა ქირურგია. დღეს გადაცემისა თქვენს შეკითხვებს პირველ ბლოკში გულსისხლძარღვთა ქირურგი მაჰირ ბალაქიშიევი და კარდიოლოგი ინტერვენციონისტი ირაკლი ხვიჩია უპასუხებენ. საღამო მშვიდობისა, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები, პირდაპირ ოპერაციიდან გამოხვედით, როგორც ვიცი, მძიმე სამუშაო დღის შემდეგ. მოკლედ. გავაგრძელებ და პირდაპირ შეკითხვით გადმოვალ, იმიტომ რომ, რა ვიცი, ძალიან აქტუალური პრობლემა და აქტიურდება ხოლმე გულის პრობლემები და განსაკუთრებით ისემიური დაავადებები წლის ამ პერიოდში. ძალიან მოკლედ შესავალის სახით რომ გავაცნოთ მაყურებელს რატომ ამ პერიოდში, რატომ არის ეს პერიოდი ესეთი რთული, განსაკუთრებით იმათვის, ვისაც აქვს ხოლმე ქრონიკულად მეტნაკლებად ეს პათოლოგია გულის სხვადასხვა და შემდეგ უკვე უშუალოდ. პირველ რიგში ალბათ უნდა ახსნათ რა არის ისემიური დაავადება, გულის ისემიური დაავადება. ეს პირველ რიგში არის დისბალანსი ჟანგბადის მიწოდებასა და მოთხოვნილებას შორის. გულის კუნთი ითხოვს რაღაც პორციას მოცულობის ჟანგბადს, რომელიც მას არ მიეწოდება გულის კვებავის სიზარღვებით. ეს უმეტეს შემთხვევაში გამოწვეული არის კორონარული, გულის სიზარღვების, კვებავის სიზარღვების შევიწროებით. ეს გამოწვეული არის პირველ რიგში ყველაზე გავრცელებული არის ათეროსკლეროზის პროცესით. უხეშად რო ვთქვათ, ეს არის ცხიმის ჩალაგება გულის სიზარღვში, რომელიც თანდათან ავიწროებს სიზარღვს. და ამის შედეგად ხდება ეს დისბალანსი, რაზეც საუბარი იყო. მაგრამ გამომწვევი რა ხდება მცხრიმგროვის გულის არეში თუ ამ ორგანოზე? ეს არის არასწორი კვება, დაუშვა თუ სხვა თამდები პროცესები? ძალიან ბევრი რის ფაქტორია, მათ შორის არასწორი კვებაც, თამბაქოს მოხმარება, ასე ვთქვათ, არაჯანსაღი ცხოვრების წესი, ასევე ძალიან დიდ როლს თამაშობს გენეტიკა. ასევე ძალიან მაღალი არის პროცენტულად გულისისხლძარღვთა დაავადება შაქრიანი დიაბეტიან პაციენტში. და წონაც ალბათ. წონაც კი რა თქმა უნდა, კი ბატონო. სხვადასხვა ფორმები არსებობს გულის ისემიური დაავადებების, რამდენ მრავალფეროვანია და რომ დავახასიათოთ. საკმაოდ გავრცელებული, არის სტენოკარდია, რომელიც გამოიყოფა არის დაძაბვის სტენოკარდია, არასტაბილური სტენოკარდია. ასევე ისემიური დაავადების ერთ-ერთი ფორმა არის საკმაოდ ცნობილი მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი. ასევე გულის უკმარისობა, არითმია და ყველაზე მრისხან ეს არის უეცარი კორონარული სიკვდილი. კი ბატონო, ჩვენ მეტნაკლებად შევეხებით ამ გადაცემის მსვლელობის დროს ამ თემებს. მიოკარდიუმის ინფარქტი ახსენეთ, მოდით ამით დავიწყოთ. ყველაზე ხშირად ვითარდება ინფარქტები ისემიური პათოლოგიების დროს. როდის მიდის კონდიციამდე, აი ამ ინფარქტის კონდიციამდე? მიოკარდიუმის ინფარქტი ნიშნავს უკვე გულის კუნთის სიკვდილს. ეს განპირობებული კორონარული არტრის, გულის კვებავის სიზარღვების სრული დახშობით, სრული ოკლუზიით. ამ დროს განიცდის კრიტიკულ შიმშილს, ასე ვთქვათ, გულის კუნთი და ამის შედეგად იწყებს სიკვდილს, რომელიც ადამიანი იგრძნობს ტკივილით, ძალიან ძლიერი ტკივილით, სიკვდილის შიშით ახასიათებს. ეს არის უკვე, რა თქმა უნდა, ძალიან ტერმინალური სტადია. აი რაღაცა მანამდე ტკივილები არ არის შესამჩნევი ადამიანის გულის არეში, ვიდრე ინფარქტი განვითარდება, თუ არ აქცევს ამას ადამიანის ყურადღებას, ან ისეთი მწვავე არ არის? ჩვენ საუბრობთ ისემიური დაავადების ფორმებზე, არის ესეთი დაძაბვის სტენოკარდია, რაღაც ეს არის ფიზიკური დატვირთვა და ტოლერანტობის დაქვეითებას. ადამიანი რაღაც მოცულობის სამუშაოს რო აკეთებს ფიზიკურ დატვირთვას, მაგალითად კიბეზე ასვლა მესამე სართულამდე. ადის მეორე სართულზე ჩერდება, აჩერებს ტკივილი, ან ქოშინი, ჰაერის უკმარისობა, ეს არის ძალიან ტიპიური გულისთვის, ამიტომ ამ დროს აუცილებელია პაციენტმა მიმართოს ექიმს. არ უნდა დატოვოს ყურადღების მიღმა და ამ დროს ჩვენ ვასაბუთებთ დაღვილობით და სხვადასხვა მიზეზით, ხო? მაგრამ არის ასევე მუნჯი ისემია, როდესაც რო წამოვიდეთ შაქრიანი დიაბეტიან პაციენტში, ხშირი არის შემთხვევა, როდესაც ვერ გრძნობს, იმიტომ ეს რეცეპტორები, ტკივილის რეცეპტორები ამ დროს მუნჯია და ადამიანს შეიძლება ვერ გრძნობდეს. როგორ სვამთ დიაგნოზს, როდესაც მიოკარდიუმის ინფარქტის საუბრობთ? მიოკარდიუმის ინფარქტი, ასე ვთქვათ, ორი ტიპის შეგვიძლია არის. ეს არის, როდესაც კარდიოგრამის მიხედვით ჩვენ ხედავთ მწვავე ინფარქტს.
მაგრამ არის ისეთი მდგომარეობა, როდესაც კარდიოგრაფია შეიძლება არ ჩანდეს და მაშინ გვიწევს დამატებით კვლევების გაკეთება, ეს არის ეხოსკოპია, რაც თავარია, ასევე სისხლის ანალიზი, ტროპონი ქვია, ლაბორატორიული კვლევები, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ბატონო ირაკლი, ჩვენ მაყურებელი გველოდება და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობა. გისმენთ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა? შეკითხვა მაგასეთი, ოპერაციის შემდგომ პერიოდში პაციენტს თბილისში გაკეთდა ოპერაცია, აქვს კუნთების ტკივილი, ზემოთ მხელების კუნთების ტკივილი. გაუსაძლო მდგომარეობაში არის, შედეგი იქნება აგით უგვეთყვით. მადლობა რომ გვიყურებთ. გულის ოპერაცია. რა ტიპის ოპერაცია იყო? თუ შეგიძლიათ დააკონკრეტოთ თქვენ, შეგიძლიათ დავუსვათ შეკითხვა უფრო ზუსტი პასუხისთვის. ანუ რამდენი ხანია რაც გაკეთეთ ოპერაცია? არის 3 თვე. 3 თვე. ანუ ზედა კიდურებზე, ზედა კიდურის ხელებზე აქვს ან კუნთების ტკივილი, ხო? კუნთების ტკივილი აქვს, დიახ? გასაგები. მადლობა ზარისთვის. ბატონო მაჰირ, დიახ. გამარჯობათ კიდევ ერთხელ. ანუ გულის ოპერაცია ზოგადად ანუ სტანდარტული ყველა ოპერაციის დროს კეთდება წინადასწვრივი სტერნოტომია და ეს ოპერაციის შემდეგ ანუ ეს ძვალი შეკრა ხდება სპეციალური მეტალის მავტულებით და ამ ოპერაციის შემდეგ პირველ 6 თვე იცის ხოლმე ამ მიდამოში მკერდის ძვალზე ტკივილი რომელიც არატიპიური გულის ტკივილის გარგავს ზედა კიდურების ან კუნთების ტკივილი შეიძლება ცოტა ანუ თუ ასაკიანი პაციენტია შეიძლება ხერხემლების დანაც მოვიდეს მაგრამ უმეტესად მაგათი ტკივილი არის ან რადგან გული გახსნილი იყო ოპერაციის მსვლელობაში ან მთელი დაძაბული იყო ნერვული სისტემა კი შეიძლება ისახოს ზედა კიდურების კუნთებზეც მაგრამ აქ შეიძლება ანუ შესამოწმებელი ანუ ძვალი შეკრულია მთლიანია თუ არა და ანუ და ნევროლოგთან ერთად შესაძლებელია ისე რა ქვია. თუმცა 6 თვის მანძილზე თქვენ როგორც აღნიშნეთ ეს დიახ, ეს ტკივილები არის, მაგრამ რადგან ოპერაციები პაციენტია პირველ რიგში აუცილებლად კარდიოლოგის კონსულტაცია, რომ გამოვრიცხოთ რამე ხომ არ არის კარდიალური და მე კარდიოქირურგი ნახავს ამას, ანუ ძვლის ტკივილია თუ უბრალოდ ნევროლოგიური ტკივილებია. ყოველ შემთხვევაში ექიმთან ვიზიტი არის აუცილებელი, ბუნებრივია, მხოლოდ ზეპირი კონსულტაცია ვერ იქნება საკმარისი. კორონაროგრაფია დიაგნოსტირებაზე ვსაუბრობდით, თუ შეიძლება, ხო, აი რამდენად სრულყოფილი საშუალებაა სადიაგნოსტიკოთ? ეს სოფრო სტანდარტი დღესდღეობით არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში, ან კორონაროგრაფია ნიშნავს მკვებავი სიზარღვების უშუალოდ შემოწმებას, ხდება რენტგენის სხივების ქვეშ სპეციალური კონტრასტული ნივთიერების შეყვანა, რომელიც ღებავს ამ სიზარღვებს და ოპერატორი, ანუ კარდიოლოგი ინტერვენციონისტი ხედავს თუ რა მდგომარეობაა სიზარღვში. იმის მიხედვით, რას ვნახავთ, სულ 3 გამოსავალია სულ. ეს არის პირველი შეიძლება პაციენტს არაფერი დამატებითი ჩარევა არ დაჭირდეს და მედიკამენტურ მკურნალობებით შესაძლებელი იყოს ყველაფრის კუპირება. მეორე არის სტენტირება, ანუ იმპლანტის, პროტეზის, ასე ვთქვათ, ჩაყენება, რომელიც აფართოებს სიზარღვებს. მაგრამ არის ასეთი შემთხვევები, როდესაც ეს შეუძლებელი ან ტექნიკურად, ან იმდენად ბევრი დაზიანება, რომ გამორიცხული ამის გაკეთება ენდოვასკულარული მეთოდით და მაშინ უკვე საკითხდება შუნტირების, აი გაჭრითი დიდი ოპერაციის. კი ბატონო, დაგიბრუნდეთ ბატონო ირაკლი, კიდევ ერთი მაყურებელი გველოდება ჩვენ სატელეფონო ხაზზე. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ჩემი თხოვნა იქნება ტელევიზორს ჩაუწიოთ, ხმები რომ არ განმეორდეს და დასვით შეკითხვა. ჩაწეულია ტელევიზორი. დიახ, დასვით შეკითხვა, გისმენთ? ალო? გისმენთ, ქალბატონო. თქვენი ძირიმეთ. საჩხერიდან ვარ სუბიტიზე, საჩხერის რაიონიდან. ხელოვნური რიტმის წამყვანი მაქვს ჩადგმული პრეისმეკერი. არის 3 წელიწადი. არითმია გენაცვალე, ისევე მაქვს გულის სიჩქარე, ისე მაქვს თითქმის რო იყო აღმართი 20 მეტრი თუ გავიარე, შეიძლება კეთ წავიქცე. და 9 დასახელების წამალს ვავნა, მეტი რაღა უნდა დავლიო. რა სახის არითმია ქონდათ ბატონო? რა სახის არითმიას მაგას მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ პრეისმეკერი მაქვს ჩაკმული. 3 წელიწადია.
მადლობა ზარისთვის, მადლობთ რომ გვიყურებთ. გეთანხმებით ბატონი ირაკლი, ძალიან რთულია ესე ზეპირად კონსულტაციის გაწევა პრინციპში, რაღაცა ანამნეზის გარეშე რამის თქმა, მაგრამ ალბათ ზოგადად რჩევა. პეისმეიკერი თუ პაციენტი არ ცდება ახლა ამ სიტყვით, ეს არის რითმის, აი ხელოვნური რითმის წარმომქმნელი, ეს ხდება იმ დროს, ყენდება იმ დროს, როდესაც აქვს პაციენტს დაბალი პულსი, ასე ვთქვათ, სიხშირე გულის. სამნაირი პეისმეიკერი არსებობს და რომელია ის კონკრეტულად ასე საუბარი, თან არითმიაზეც საუბრობს. ყოველ შემთხვევაში ხო ვიღლებიო, თუნდაც 20 მეტრო 20 საფეხური რომ გავიარო. და შესამოწმებელია ეს პეისმეიკერის რეჟიმი. შეიძლება მაგ დროს სხვანაირი რეჟიმში უნდა მუშაობის, ახლა სხვანაირი აუცილებლად უნდა მიმართოს თავის ექიმს, ან ჩამოვიდეს ბათუმში და კი ბატონო, მიმართოს საერთაშორისო ჰოსპიტალს. გასაგებია, კორონაროგრაფიაზე ვსაუბრობდით ბატონო ირაკლი, თუ ახლავს აი რამაზე გართულებები და თავისი უკუჩვენებები, რის გამოც შეიძლება არ გარისკოთ. და ახლა ეს რომ უკუჩვენებები რო არ კონდეს და რისკი არ კონდეს, მაშინ ყველას გაუკეთდებოდა ეს. ანუ ჩვენება უნდა იყოს ამის აუცილებლად. რისკებს რაც შეეხება არის იქ, ყველაზე ისეთი, ლეტალური რისკი 1000 პაციენტზე შეიძლება 11 პაციენტი ლეტალურად დაცულდეს. ეს არის მსოფლიო სტატისტიკა, მაგრამ ისეთ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ამას ვაკეთებთ, ეს რისკი გაცილებით ნაკლებია გაკეთების, ვიდრე არ გაკეთების ამ კორონაროგრაფიის. ამის გარეშე ჩვენ 100%-იანი სურათი რა ხდება გულის სიზარღვებში ვერანაირად მივიღებთ. რაც შეეხება უკუჩვენებს, აქ არის ასევე საკითხები თითქმის ფუნქციები როგორია, ბევრი საკითხები არის ინდივიდუალია ყველა პაციენტთან. ზოგადად თუ არის იმპაქტი, ეს არის პირველი და ოქროს სტანდარტი რო გაკეთდეს. კი ბატონო მაჰი, თქვენ კითხავთ ქირურგიაზე, ანგიოპლასტიკა საკმაოდ ხშირად ჩვენც არასპეციალისტებს ხშირად გვესმის ეს ტერმინოლოგია, ვიცით რომ როცა გულის პათოლოგიასთან არის საუბარი, იქ ეს ანგიოპლასტიკა ძალიან პოპულარული და ძალიან აქტიურად გამოიყენებთ კარდიოლოგები, კარდიოქირურგები, მას პრაქტიკაში გულსისხლძარღვთა ქირურგებიც. რას გულისხმობს თავის-თავში ანგიოპლასტიკა და როდის აკეთებთ ხოლმე და მიმართავთ აი ამ მეთოდს? ანგიოპლასტიკას ძირითადად აკეთებს ინტერვენციული კარდიოლოგები. ანგიოპლასტიკა არის ის შევიწროებული სისწარღვის გაფართოვება ან ბალონით, ან სპეციალური სტენტით. რა თქმა უნდა, სისწარღვთა ქირურგების აკეთებს იყენებს იგივე მეთოდს პერიფერიული არტერიებზე, ისევე საძილე არტერიებზე. ანუ ანგიოპლასტიკა არის გაჭრის გარეშე ის შევიწროებული სისწარღვის გაფართოვება, გამავლობის მომატება. გასაგებია ბატონო მაჰი, კიდევ ერთი მაყურებელი გველოდება უპასუხოთ, ბუნებრივია გავაგრძელებთ. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. დიახ, გისმენთ. ვარფარინის შემცვლელი თუ რამე არის მითხარი? რა მიზეზით სვავს ვარფარინს? აი რატო არითმია აქვს, სარქველი აქვს, რატო სვავს? მაგას მე რომელი მედიცინის განათლება? ანუ ნაოპერაციებს ბრძანდები? არითმიის იგივე მაყურებელია, რომელიც რამდენიმე წუთის წინ ეკავდა, დიახ. რა თქმა უნდა, არითმიისთვის ვარფარინის შემცველი არის, ანუ შეგვიძლია დავასახელოთ სახელი თუ არ იმაში. არის ქსარელტო ესეთი წამალია, რომელიც ვარფარინის შემცველია. შესაძლებელია არითმიის დროს გამოიყენოს პაციენტმა, მაგრამ მაგასაც თავისი უკუჩვენებები აქვს, მაგალითად თირკმლის უკმარისობა თუ აქვს, არ არის რეკომენდებული დანიშნა. უბრალოდ ერთ-ერთი ვარფარინთან შედარებით ერთ-ერთი უარყოფითი მხარი შეიძლება ის იყოს, რომ ფასი არის განსხვავებული, ძალიან ძვირიღის მითითებია საქართველოს. მაგრამ ესეთი კონსულტაციის გარეშე მიზანშეწონილია მიზანშეწონილი არ არის, აი ზოგადად ან წამდის ტელევიზორში ყურება და დაწყება არ არის მიზანშეწონილი, ჯობია პაციენტი ექიმს მიმართ. ისე არსებობს არითმიისთვის ანალოგი არსებობს. სხვა წამლებიც არსებობს, ანუ მხოლოდ ქსარელტო არ არის, მაგრამ არსებობს რამდენიმე დღესდღეობით გამოვიდა, როგორც ახლა ხანს კიდე გამოვიდა. მაგრამ ექიმის გარეშე დანიშნა არ შეიძლება. დღეს ძალიან აქტიურობს ჩვენი მაყურებელი, ძალიან სასიამოვნოა. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გისმენთ? მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა. 60 წლის კალბატონი ბიძაშვილის კლინიკაში გაკეთებული მაქვს სტენდი 4. თავს უჯერ კარგად ვცნობ, მაგრამ ოდნავ აჩქარებული ნაბიჯით, ოქიანობა მაქვს
გულიჩხლეტები მაქვს, მხრებში წივილები მაქვს და ამჟამად არანაირი წამასავსო. იქნებ რა პრობლემა მაქვს ამასაც სტენტი როდის ჩაგედგათ? როდის ჩაიმპლანტაცია? ჩამედგა 4 წლის წინ. 4 წლის წინ. კავშირისეთი ორჯერ კონოროგრაფია, უпроსტად 3ჯერ კონოროგრაფია მაქვს გაკეთებული. და 4 სტენდი მაქვს შაბურიშვილის კლინიკაში ჩადგმული. იქიდან რო ჩამოვედი, მეორე დღეს მოვხდი რეფერალურ საავადმყოფოში. მატარებლიდან პირდაპირ სპორით. იქაც ვიცექი, თქვენთან მე მგონი ცნობ სახეზე ბიჭებო. ხო და ძალიან დაღლა მაქვს. ფეხებიც ამტკივდა, სისხლძარღვთა შეწევა მომწა, არასოდეს არ მქონია ფეხების წილი. იქნებ მითხრათ რამე ოპლიანობა დაღლა უბრალოდ. ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის, მადლობთ რომ გვიყურებთ. ამ პაციენტს აუცილებლად ჭირდება კომპლექსური გამოკვლევა, იმიტომ რომ რასაც აღწევს შეიძლება იყოს სტენტის რესტენოზი, ან სტენტის შევიწროების პრობლემა. ასევე გასარკვევი რამოდენიმე ლაბორატორიული და ინსტრუმენტალური კვლევებია ჩასატარებელი. აუცილებლად მიმართეთ კალბატონო კარდიოლოგს. კი ბატონო და ვინაიდან სტენტი ვახსენეთ, სტენტირებაზეც გადავალ მომდევნო კითხვით, რა შემთხვევაში და რამდენად ხშირად კეთდება ხოლმე სტენტირებები და ეს არის თუ არა სტენტირებები ოქროშვალე და იშემიური დაავადებების სამკურნალოდ. ერთ-ერთი მეთოდი, ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ წარმატებული მეთოდი ამის კურნალობის, ამ დაავადების. რა თქმა უნდა, სტენტი შეიძლება ეს არის მაინც უცხო სხეული, რომ ორგანიზმმა არ მიიღოს, ამის საშიშროება არის ყოველთვის. ამის განსაზღვრა წინასწარ შეუძლებელი, აბსოლუტურად შეუძლებელი, ყველა ორგანიზმი ინდივიდუალურია, ამიტომ წინასწარ ამას ვერ განსაზღვროთ. კი ბატონო, მაყურებელი გველოდება და მე რომ დაკითხოთ იქ სრულ და ნაწილობრივ დახშობაზე, ხო, რაღაც გარკვეული რისკები არსებობს აუცილებლად. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. თქვენ სტუმრებთან შეკითხვა თუ შეიძლება 3 თვის წინ გავიკეთე სტენდირება. დიახ. ხო და იგი გულის პულსი მაქვს მაღალი 90-დან 100-მდე. დიახ, კითხვა. გულის იგი სტენდირება გავიკეთე 3 სტენდი მაქვს ჩასმული. ხო და ისას გულის პულსი მაქვს მაღალი და 90-დან 100-მდე სულ რა. დიახ, ანუ რატო გაქვს მაღალი პულსი, ეს არის კითხვა? ხო, რატო მაქვს ეს? კი ბატონო, და თუ არის შესაძლებელი, ალბათ დარეგულირება, ვფიქრობ ეს. კი, შესაძლებელია მედიკამენტურად, მაგრამ კიდევ ერთხელ გასაგებია მიზეზი, საკითხავია ეს პულსი მანამდეც მაღალი იყო თუ არ იყო. ანუ შესაძლებელია პრეპარატები თუ რაიმე დამატებით პრობლემა ახლა არ არის აქ, ამის დარეგულირება შესაძლებელია პრეპარატებით. ოღონდ ვიზიტის რა თქმა უნდა, საფუძველზე ბუნებრივია. დიახ, და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ შეიძლება სტენტი არ მიიღოს ყოველთვის ყველა ორგანიზმმა, რაღაცა გარკვეული ინდივიდუალური ამბავია, მაგრამ ეს არის მხოლოდ აი დახშობა თუ ნაწილობრივ დახშობასთან დაკავშირებული გართულება თუ სხვა ტიპის სირთულეებმა შეიძლება იჩინოს. ორი სახით შეიძლება დაიხუროს ეს სტენტი, იმპლანტი, ეს არის პირველი ორგანიზმი უბრალოდ არ იღებს, ანუ უცხო სხეული, ანუ თრომბოზის ხრივ, ანუ სისხლის შედედეს ამ ადგილას და დაახშოს ფრიალად სიზარო. არის მეორე გზა, როდესაც ამ სტენტში იწყებს ანუ ანთებითი პროცესი, რადგან კინა არის ამ სიზარში, სადაც ჩასმულია იმპლანტირებულია სტენტი და იწყებს ქსოვილი აქტიურ ზდას და ქსოვილოვანი ზდით ხდება რესტენოზ-უძახიან შევიწროება სანათურის სტენტის. ამის საწინააღმდეგოდ მოიფიქრეთ წამლიანი დაფარული სტენტი, რომელიც საქართველოში აქტიურად ასე ვთქვათ, გამოიყენება. რეკომენდირებული ასე დროს ესეთი სტენტის ჩაყენება. ბატონო აჰირ, მინინვაზიური ქირურგიაც არის ძალიან პოპულარული, აქტუალური და მოთხოვნადი ბოლო პერიოდში. რამდენად ხშირად ახორციელებთ მას, რამდენად რა დადებითი მხარეები ახლავს აი მინინვაზიურ ჩარევებს? მინინვაზიური ქირურგიის პირველ რიგში მიზანი არის, რომ ანუ როგორც წინათ ვახსენეთ, ანუ ამ ოპერაციებზე გულთან მიდგომისთვის კეთდება განაკვეთი, ანუ გულმკერდის ცვალის გახერხვით. ამ შემდეგ პაციენტების ძალიან უჭირთ ხოლმე ანუ რეაბილიტაციის პერიოდი არის ძალიან ხანგრძლივი. როგორც აგიხსენეთ, პირველი 6 თვე აქვთ ხოლმე ტკივილები, მერე ჭრილობის ინფექციის რისკი არსებობს.
ამის გამო, ანუ ეს მეთოდები უფრო ხშირად უკვე გახდა გამოსაყენებადი, ანუ კლინიკებში მინიმუმ-ინვაზიური მეთოდი არის ის, რომ გარკვეული ყველა ოპერაციის არა, გარკვეული ოპერაციის ჩატარება ხელს გვიწყობს გავაკეთოთ მინი განაკვეთებით, გარკვეული მინი განაკვეთებით მიდგომა ის ადგილებზე, სადაც ოპერაციის გაკეთება გვინდა. დღესდღეობით, ანუ მაგას კიდე გარკვეული დანადგარები ჭირდება. ჩვენ კლინიკაში სამწუხაროდ არ კეთდება მინიმუმ-ინვაზიური სარქველების შეცვლა, მაგრამ მომავალში გეგმება მაგის დანერგვაც. საკმაოდ ხშირად უკვე ხშირად გამოიყენება ეს. კი ბატონო, ისემიურ დაავადებებზე როცა ვსაუბრობთ, აუცილებლად მივდივართ არითმიებამდე, რაც ერთ-ერთი საკმაოდ რთული გართულებაა. ეს შეიძლება იყოს ჩვეულებრივი მოცემციმე და სხვადასხვა ფორმის, ხო? როგორ ხდება ამის მართვა და მკურნალობა თანამედროვე კარდიოლოგიაში და კარდიოქირურგიაში მათ შორის? ну, ყველა არითმია სხვადასხვა სახისაა, ყველა არითმიას თავისი, ასე ვთქვათ, მიდგომა აქვს. ხდება უმეტეს შემთხვევაში მედიკამენტურად, თუ მედიკამენტურად უძლური ვართ, ასევე ხდება ქირურგიული წესით, არის ენდოვასკულარული წესით, ეს არის აბლაციის ოპერაციები, ასეთი, როდესაც ხდება ამ პათოლოგიური უბნის მოწვა, უხეშად რო ვთქვათ, ან რადიოსიხშირული ან გაყინვით, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ. ეს სფერო, ну, ადრე კარდიოლოგიასთან იყო, კარდიოლოგთან დაკავშირებული, მაგრამ იმდენად ვრცელი და დიდი გახდა, რომ გადავიდა უკვე არითმოლოგია, უკვე ცალკე, ასე ვთქვათ, მეცნიერება, ცალკე სფეროა და საკმაოდ დიდია. კი ბატონო, იწურება ხოლმე ჩვენი საეთერო დრო, სულ რამდენიმე წუთი დაგვჭირდა, ამიტომ მინდა რომ რაც შეიძლება მეტი და საინტერესო კითხვებზე მათთვის, მაყურებლისთვის საინტერესო კითხვებს გაიცეს პასუხი. ამიტომ მანკებზეც მინდა კითხოთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არა მხოლოდ ჩვენს რეგიონშიც, ქვეყნის მასშტაბითაც არიან ბავშვები, რომლებიც გულის მანკებით იბადებიან, ან ხდება შემდგომ ეს შეძენილი და აუცილებლად დგებიან შემდგომ ქირურგიული ჩარევის საჭიროების წინაშე. აი ამ დროს რა არის ოქროს შუალედი, რომელი თქვათ ქირურგიულ მეთოდს უფრო ანიჭებთ უპირატესობას, თუ ეს არის ალბათ ესეც ინდივიდუალური შეფასების საგანია და მაინც რომელი ოპერაციის მეთოდი არის უფრო გამართლებული და წარმატებული პრაქტიკიდან გამომდინარე. თანდაყოლილი ბანკებზე თუ დავიწყებთ, თანდაყოლილი ბანკების უმეტესობა შესაძლოა ქირურგიული ჩარევა, იმიტომ რომ ქირურგიულად იმ ბანკის კორექცია თუ არ მოხერხდა, ანუ იმ адам ბავშვის, ანუ სიცოცხლის გახანგრძლივება შეუძლებელი. არის ბანკები, რომელიც დაბადებისთანავე კეთდება ოპერაცია, არის ბანკები ეტაპობრივად კეთდება, არის ისეთი ბანკები, ანუ ოპერაცია შეუძლებელი. ანუ სარქლის გამოცვლას სახდენთ ხოლმე. ან თანდაყოლილი ბანკები მხოლოდ სარქველი არ არის, იქ უფრო ანუ წინაგულთაშკი დეფექტი შეიძლება იყოს, შეიძლება თანდაყოლილად ის სიწარღვების გამოსვლის ადგილი იყოს, პარკუჭების ადგილები იყოს, მრავალი პათოლოგია თანდაყოლილი ბავშვთა პათოლოგია, ანუ ასაკიანი პაციენტებთან არის შეძენილი ბანკები ქვია მაგას, არის სარქლოვანი პათოლოგიას ვირქვია ვარქმევთ. ეს შეძენილი ბანკები არის სარქველების დაზიანება, ანუ უფრო აორტალური სარქლის, მიტრალური სარქლის, ტრიკისპოდალური სარქლის და რომელიც ჰოსპიტალში აუცილებლად მამათი მკურნალობა. რა თქმა უნდა, ეს ჩვენთან უფრო, ანუ ბავშვთა კარდიოქირურგია ჩვენთან არ არის, თბილისში არის, როგორც იცით, ანუ მოზრდილების ან შეძენილი ბანკების ოპერაცია ჩვენთან წარმატებით კეთდება. ანუ ხდება ის სარქველების შეცვლა ხელოვნური პროტეზებით. კი ბატონო, მაყურებელს უპასუხოთ, ბატონო მაჰիր, ბატონო ირაკლი, გავაგრძელოთ ისევ. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. საღამო მშვიდობისა. მე ვახი ექიმთან მინდა უბრალოდ მადლიერება გამოვთქვა, არანაირი კითხვა არ მაქვს. 2 წლის წინ მამაჩემს გაუკეთა ოპერაცია და ჩვენთვის არის გადამრჩენი ღმერთი და ყველაფერი მისი დამსახურება, რომ დღეს ძალიან დიდი მადლობა ხალბატონო რომ გვიყურებთ. ჩემთვისაც სესიამოვნო, როდესაც ჩემს სტუმრებს ესე პირდაპირ ეთერში აქებენ ხოლმე, ანუ მე სწორად შევარჩიე სტუმარი, ესე გამოდის.
პროთეზებზე ვსაუბრობდი და ბალონებზე ეს არის როგორც ხელოვნური, ასევე ბუნებრივი, რა სხვაობა მათ შორის და რაზე არის დამოკიდებული, რომელს მიანიჭებთ უპირატესობას ხელოვნურს თუ არსებობს ორნაირი სარქველი, არის მექანიკური და ბიოლოგიური სარქველი. ბიოლოგიური სარქლის და მექანიკური სარქველის შორის არის დადებითი და უარყოფითი მხარეები. მექანიკური სარქველის დადებითი მხარე ის არის, რომ მუშაობს მუდმივად, არ ფუჭდება, მაგრამ უარყოფითი მხარე ის არის, რომ პაციენტი, როგორც წინა პაციენტმა აღნიშნა, არითმიის დროს რო იყენებ, ანუ ეს საჭიროება ცხოვრების ბოლომდე ვარფარენის გამოყენება. უწევს პაციენტს თვეში ერთხელ ანალიზის ჩაბარება და იმის აინერის, ანუ განსაზღვრა სისხლში. ბიოლოგიური სარქლის, ანუ დადებითი მხარე ის არის, რომ პაციენტს არ უწევს ამ წამლის დალევა, პირველი 3 თვე უწევს, მერე აღარ უწევს ამ წამლს, აღარ გაგრძელებს, მაგრამ უარყოფითი მხარე ის არის, რომ თანამედროვე მესამე თაობის სარქველი გამოვიდგე 10-დან 15 წლამდე აქვს ამ სარქველების ვადა. სარქველები ამის აქედან გამომდინარე, ამ სარქველები ანუ დაახლოებით 65 წლის ასაკამდე პაციენტების უფრო რეკომენდირებულია და მექანიკური სარქველი, 65-ის და ზევით ბიოლოგიური სარქველები არის რეკომენდირებული. თუმცა არის განსხვავება, ანუ არის გამონაკლისი, მაგალითად ახალგაზრდა ქალბატონები, რომელიც ელოდებიან ბავშვს, ანუ უნდა გახდეს დედა მომავალდი და მაგ შემთხვევაში შესაძლებელია გამონაკლისით ბიოლოგიური სარქველი გამოიყენოს, თუ აქვს რაიმე თანდაყოლ მანკი სარქველებთან დაკავშირებით. მაგრამ მომავალში მაინც რეოპერაცია დასჭირდება იმ ადამიანს. მაგ რისკზე მიდის ზოგ ადამიანი. გასაგებია, ბატონო მაჰედა, ბატონო ირაკლი, თქვენთანაც მექნება ეს შეკითხვა, რამდენიმე თქვათ ქირურგიულ მეთოდზე ვისაუბრეთ ახლა ამ 9 საათის განმავლობაში და რეციდივებზე მინდა კითხოთ აუცილებლად ხშირად, რამდენჯერაც კი ამ თემაზე არ გქონია საუბარი ამ სტუდიაში, თუ ისედაც ზოგადად გარეშე ადამიანებს ძალიან აფრთხობთ ხოლმე განმეორებითი ოპერაციების შიში, თუ არის შესაძლებელი იგივე ამ სარქლების გამოცვლის პერიოდში ან იმ ოპერაციული მეთოდებსაც, რომელზეც მე და თქვენ ვისაუბრეთ ბატონო ირაკლი, დადგეს განმეორებით აი ამ ქირურგიული ჩარევის საჭიროება და უკავშირდება თუ ეს თუ არა რისკებს და რამდენად სახიფათო ან არ არის სახიფათო, იმიტომ რომ ერთხელ გაკეთებული ოპერაცია და თუ მეორე დგებიან ამ საჭიროების წინაშე ფიქრობენ რომ ეს რაღაცა ცუდად გაკეთებული. ანუ როგორც აღნიშნე, ამ ოპერაციების შემდეგ, აი რადგან სარქველებზე გვქონდა საუბარი, ის სარქველები არის ხელოვნური გაკეთებული, ან ინფექციის მიმართ არიან არანაირი დაცულები არ არის სარქველები ინფექციის მიმართ. და შეიძლება ის სარქველები პაციენტს რაიმე სხვაგან არსებული ინფექციის გამო და ინფექციამ დააზიანოს ეს სარქველი, ამ შემთხვევაში დგება საკითხი ოპერაციის. კიდევ ერთი აი ვარფარენი რატომ დიდი მნიშვნელობა აქვს ამ სარქველს, თუ პაციენტს არ დალევს ამ წამას, არ ანალიზებს არ ჩააბარებს თავუძროზე, შეიძლება ტრომბით გაიჭედოს ის სარქველები და დადგეს საკითხი ამ სარქლის შეცვლაზე. რა თქმა უნდა, განმეორებითი ოპერაციის რისკი გაცილებით მეტია ვიდრე პირველად გაკეთებული ოპერაციის, თითქმის 50%-იან რისკს მიდის პაციენტი. გულის ქირურგიაში, ანუ განმეორებითი ოპერაცია, რა თქმა უნდა, კეთდება, მაგრამ განმეორებითი ოპერაცია სიხშირე ხშირი არ არის. თუმცა სტენტირება თუ შუნტირება საკმაოდ ხშირია, მე როგორც ვიცი ბატონო ირაკლი ხარ ვიცი სხვა და ესეც შეიძლება ადამიანს როგორც ვილაპარაკეთ, რომ მოხდეს რესტენოზი, ანუ შევიწროება სტენტის, სულ რჩება გზა იგივე სტენტირების მხრივ, თუ სტენტირების მხრივ, იგივე უკვე კარდიოქირურგია, ანუ შუნტირების ოპერაციის გაკეთება. რაც შეეხება რეციდივებს, ესე იგი, ეს დაავადება ათეროსკლეროზი ახალშემიორ დაავადებას თუ ვისაუბრებთ, ჩვენ ვერ ვაჩვენებთ ამას. ბოლომდე განკურნება ამ დაავადების არ ხდება. ასაკთან ერთად ეს უფრო აგრესიული ხდება და უფრო მზარდი ხასიათს იღებს. ჩვენი მიზანი არის ეს პროცესი მაქსიმალურად შევაფერხოთ, რაც ძალიან გვჭირდება ხელშეწყობა ასევე პაციენტის მხრიდან, რომ დაიცვას ის რეკომენდაციები, ის მკურნალობა და ასე ვთქვათ რჩევები. იწურება ჩვენ დრო, ამიტომ აუცილებლად მინდა გითხოთ პოსტოპერაციულ მკურნალობაზეც, იმიტომ რომ მხოლოდ ჩატარებული ოპერაცია ჩემი სუბიექტური აზრია და ალბათ დამეთანხმებით თქვენს, რომ არ ნიშნავს იმას, რომ ამით ყველაფერი დასრულებულია, რას უნდა მიაქციოს პაციენტმა ყურადღება, გნებავთ ღია ოპერაციების შემდგომ იქნება სარქლების გამოცვლა თუ სტენტირება ან შუნტირება. აი შუნტირების ოპერაციის შემდეგაც როგორც სწორად აღნიშნეთ, ანუ ოპერაციის გაკეთება ეს არ ნიშნავს, რომ ეს პაციენტი ყველაფერი დამთავრდა, მეორედ რამე არ დაიმერდა, ამის გარანტია არ აქვს.
უბრალოდ ჯანსაღი ცხოვრებით უნდა იცხოვროს, ანუ ექიმის მიერ მითითებული დანიშნული წამლები უნდა გამოიყენოს თავის დროზე. აუცილებლად ექიმის კონსულტაციაზე უნდა იაროს პაციენტმა, იმიტომ რომ პირველად როგორც აღნიშნე, პირველად გაკეთებული ოპერაციის რისკი ნაკლებია გაცილებით, ვიდრე განმეორედ ოპერაციის ის შიშით უნდა იყოს, რომ განმეორედ ოპერაცია განა ისე კი არა ის შიშით, რომ ყოველდღე მაგაზე იფიქროს, მაგრამ აუცილებლად ექიმის კონტროლის ქვეშ უნდა იყოს. ჩვენ მაგალითად ოპერაციის შემდეგ 3 თვის შემდეგ პაციენტებს ვავარებთ კარდიოლოგს, რომ ამის შემდეგ კარდიოლოგის მეთვალყურების ქვეშ იყოს. ყოველ 3 თვეში ერთხელ არის ეს ვიზიტები აუცილებელი თუ ესეც აუცილებელი არ არის 3 თვეში ერთხელ პაციენტის ანუ რა ოპერაცია გაკეთეთ იმის მიხედვით, მაგრამ მინიმუმ წელიწადში ორჯერ მაინც უნდა იყოს თუმცა ხშირად არის ამის კულტურა ჩვენთან დაბალი, სანამ უკიდურეს სად არ შეგვაწუხებს, რა პათოლოგიაზეც არ უნდა იყოს საუბარი, არ მიმართავთ ხოლმე სპეციალისტებს. თქვენ გსურდათ მე მგონი ბატონო ირაკლი მის თემატზე ინდივიდუალურად ყველა პაციენტთან ახლა 3 თვეში ერთხელ, ზოგ შეიძლება 6 თვეში ერთხელ დაჭირდეს, ზოგ შეიძლება თვეში ერთხელ დაჭირდეს კონტროლი. აუცილებელია ექიმთან მჭიდრო კავშირი. ასეთ პაციენტებისთვის საუკეთესო მეგობარი კარდიოლოგი და კარდიოქირურგია. საკმაოდ ვრცელი თემაა პრინციპში ამას წლობით ეუფლებით და სწავლობთ სპეციალისტები და ნახევარ და 1 საათში ძალიან რთული ალბათ ამის ამამწურავად საუბარი ამ თემების მე იმედი მაქვს რომ სტუდიაში არაერთხელ შევხვდებით მინდა დაგემშვიდობოთ მაგრამ კიდევ ერთი მაყურებელი ითხოვს კითხვის დასმას ჩვენს ეთერში და შემდეგ დავასრულოთ საღამო მშვიდობისა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ საღამო მშვიდობისა მოგესალმებით მივესალმებით სტუდიაში მომბრძანებულ სტუმრებს ესეთი მარტივი შეკითხვა მინდა დავსვა, გულსისხლძარღვთა პათოლოგიებთან დაკავშირებით, რომელიც ხშირია უკვე აჭარაში და ხშირად UHB ჰოსპიტალში კეთდება ძალიან ბევრი ოპერაცია, თუმცა ამის მიუხედავად პაციენტების უმრავლესობა მიდიან საზღვარგარეთ სამკურნალოდ, კერძოდ საუბარია თურქეთის რესპუბლიკაზე, ქალაქებში ტრაბზონში და რიზეში. და ასეთი კითხვა მაქვს მაინტერესებს რატომ გახშირდა ასე ხშირად იქეთ ოპერაციები თუ ჩვენთანაც კეთდება ეს ყველაფერი ძალიან კარგად ძალიან დიდი მადლობა ჩვენ რამდენიმე კვირის წინ მქონდა პრინციპში ამ თემაზე საუბარი სამედიცინო ტურიზმზე და იმიგრაციაზე მაგრამ მაშინაც რეზიუმე ეს იყო პრინციპში რომ აი 80-90-90-იანი წლების ტენდენცია გადმოვიდა თორემ პრინციპში ხო აბსოლუტურად აღჭურვილია ჩვენი ჰოსპიტალი თანამდებობით მინდა გითხრათ მინიმუმ აჭარის რეგიონში ფუნქციონირებს 4 კლინიკა, რომელიც კეთდება ეს ინტერვენცია, ანუ ჩემი სფეროსისა, მაღლეს დონეზე, კარდიოლოგიაც იმყოფება საკმაოდ მაღალ დონეზე, კარდიოქირურგია 24 საათიანი ჩვენ გვაქვს, ასევე ორ კლინიკაში, ასევე თუ არ ვცდები, კეთდება ოპერაციები, ასე რომ მე ამ ასე თუ საჭიროებას სხვა ზღვარგარეთ წასვლის საერთოდ ვერ ხედავ, იმიტომ აქ ყველა სპეციალისტს ვიცნობ და საკმაოდ ანტიპროპაგანდაც არის. ანტიპროპაგანდა ძალიან მუშაობს. კიდე აი პაციენტი როცა ავათა ახლობლები ყველა ნერვიულობს, ანუ ყოველთვის ცდილობს რომ გადაამოწმოს ეს ინფორმაცია სხვა ხომარი ტყვის ოპერაცია მკურნალობა, ამიტომ ხელმისაწვდომია ეს კი ბატონო, მეც ვფიქრობ, ხა რომ ძალიან ცალსახად იმის ხმა რომ იქ უფრო წარმატებული არის, იმიტომ რომ იქედან ჩამოსული განაწყენებული პაციენტიც ბევრი მინახავს, რომელსაც შემდგომ გითქვამს, რომ აქ დარჩენილიყავი ჯობდა. ანუ სად არის ოქროსროლი ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ თუ თქვენი ჰოსპიტალის, ანუ ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის მაგალითზე ვიმსჯელებთ, ეს არის უშუალოდ ვიწრო პროფილი, ძირითადი პროფილი და მიმართულება ამ ჰოსპიტალის და მე ვფიქრობ, რომ არ ღირს ამ შემთხვევაში რაღაცა დამატებითი სხვაგან საზღვარგარეთ ვთქვათ გზების მოძიება. ჩვენი რაც გვაქვს, ანუ მე კარდიოქირურგიაზე კი მითხრათ თამამად, ნებისმიერი ოპერაციის ჩატარება შესაძლებელია ჩვენ კლინიკაში. უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ, მე წარმატებებს გისურვებთ ბატონო ირაკლი, ბატონო მაჰირ, მადლობა კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩვენ გადაცემის სტუმრები, იმედია საინტერესო თემებით სხვა დროსაც შევხვდებით ერთმანეთს. გადაცემის პირველი ნაწილი გულსისხლძარღვთა ქირურგიას დაუთმეთ, ჩემი ექიმი დროს რეკლამას უთმობს, მეორე ბლოკში ინსულტების მართვაზე ნეიროქირურგთან ბექა გორგილაძესთან ერთად გესაუბრებით და გველოდეთ. ჩემი ექიმის პირდაპირ ეთერშია გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ინსულტების მართვაზე გესაუბრებით, ჩვენი სტუმარია ნეიროქირურგი ბექა გორგილაძე. საღამშვიდობისა ბექა. უკვე მეორე ხარ ჩემი სტუმარი. სასიამოვნოა. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ საკმაოდ წარმატებული ეთერი გქონდა ხოლმე გვახსოვს შენთან ერთად.
ისევ ინსულტების მართვაზე გესაუბრებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა და დაინტერესება მომდის ხოლმე ზოგადად გულთან და აი ამ ორგანოსთან დაკავშირებულ პათოლოგიებთან. დრო რომ არ დავკარგოთ, რა არის ინსულტი? ჯერ მოკლედ ექსკურსი გავაკეთოთ და შემდეგ გავაგრძელოთ ფუნდამენტებს. ინსულტის ან მარტივი ისეთი განმარტება, რომელიც მოსახლეობისთვის გასაგებ ენაზე იქნება, ეს არის თავის ტვინის სისხლის მიმოქცევის მწვავე მოშლა. ანუ გარკვეულ შემთხვევებში თავის ტვინს არ მიეწოდება სისხლი, გარკვეულ შემთხვევებში ხდება რომელიმე თავის ტვინის კვებავის სისხლძარღვის გახეთქვა ან გასკდომა და სისჩაქცევა თავის ტვინში. ეს თავისუფლ გარკვეულ სიცოცხლეს უფრთხის საკითხია. რა თქმა უნდა, ეს არის სიცოცხლისთვის, რა თქმა უნდა, სიცოცხლისთვის საშიშ დაავადება, განვითარებული ქვეყნების ყოველი მეხუთე სიკვდილი მოდის ინსულტზე. ან იშემიურზე, ან ჰემორაგიულზე. სტატისტიკა ჰემორაგიულსა და იშემიურ ინსულტს შორის არის დაახლოებით 3:1-თან იშემიური ინსულტების სასარგებლოდ და მამაკაცებში არის უფრო ხშირი ვიდრე ქალებში. არის ისეთი სტატისტიკაც, რომ ქალებში მოსული ინსულტი სიკვდილიანობასთან უფრო მეტად არის დაკავშირებული ვიდრე მამაკაცებში. და პლუს ამას დაკავშირებული ასევე რასასთან აფროამერიკელებში უფრო მაღალი არის ინსულტის რაოდენობა ვიდრე სხვა რასის წარმომადგენლებში. ბექა, უფრო რომ გასაგები იყოს ჩვენი მაყურებლისთვის თუ რაზე ვსაუბრობთ, მოკლედ რომ განმარტოთ, რას გულისხმობს იშემიური და რას გულისხმობს ჰემორაგიული ინსულტები? ცალკე აღებული იშემიური ინსულტი ეს ნიშნავს თავის ტვინის გარკვეული უბნისთვის სისხლის მიწოდების შეწყვეტას. ამის მიზეზი შეიძლება იყოს თავის ტვინის მკვებარული რომელიმე არტერიის დახშობა ათეროსკლეროზული ფოლაქით ან სხვა სიზარღვიდან წასული ემბოლია, ეს არის ძირითადად გულიდან წასული ემბოლები. ემბოლია არის წარმონაქმნი კოლტის სახით, რომელიც წარმოიქმნება, ვთქვათ, გულში მოციმციმე არითმიის დროს, სიტყვაზე მაგალითისთვის ვამბობ. და ჩვეულებრივად ანატომიურად შეიძლება მოხდეს ეს თავის ტვინის რომელიმე სიზარღვში და გადაკეტოს ეს სიზარღვი, რაც უკვე ხელს შეუშლის თავის ტვინისთვის სისხლის მიწოდებას და ამ სიზარღვის საირიგაციო, ანუ მკვებავი ზონა აღმოჩნდება იშემიის ქვეშ და კვდება. შესაბამისად, ამ ზონის შესაბამისი ფუნქციები ადამიანს ეთიშება. თავის ტვინის ყველა უბანს აქვს თავისი ფუნქცია და შესაბამისად, რომელი უბანიც ნეკროზი ანუ სიკვდილიც ხდება, იმ უბნის ფუნქციური მოშლა ხდება ადამიანში. აი, ვიდრე განვითარდება ინსულტი, ან რაღაცა ნიშნები, რითაც შეიძლება ინსულტამდე ადამიანმა საკუთარ თავს უშველოს დაუშვა თუ არის ინსულტის ნიშნები, როგორც ესეთი წინასწარი ნიშნები არ არსებობს, ინსულტი ხდება უეცრად, როგორც ჰემორაგიული, ისე იშემიური. უბრალოდ არის იშემიური ინსულტების შემთხვევაში ეს არის ფაქტორები, რომლის შემთხვევაშიც ადამიანმა უნდა იფიქროს იმაზე, რომ მას შესაძლოა მოვიდეს იშემიური ინსულტი. ესენი არის ჭარბი-წონა, დიაბეტი, ნარკოტიკი, თამბაქო, გენეტიკური მიდრეკილება, კვება და ალკოჰოლი. იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ჭარბი-წონა, ვთქვათ, დიაბეტი, ანამნეზში, ვთქვათ, სხვა ოჯახის წევრებს აქვთ მიღებული იშემიური ინსულტი, ამ ადამიანებს აქვთ მაღალი რისკის შედარებით სხვა ადამიანებთან ინსულტის მიღების. ამ დროს ამ ადამიანმა გარკვეული ასაკის შემდეგ უკვე უნდა მიმართოს ექიმს, ჩვენთან ჯანდაცვას საკმაოდ მოწესრიგებული სქემა აქვს ამის მკურნალობის ოჯახის ექიმთან მისვლა დღეს ხელმისაწვდომია ყველა საქართველოს მოქალაქისთვის და შესაძლებელია რომ ოჯახის ექიმთან მივიდეს, ის ოჯახის ექიმი შემდეგ განუსაზღვრავს რისკებს და იმის მიხედვით უშვებს უკვე ნევროლოგთან, რომელიც პირველი რგოლის ექიმია ინსულტის მართვაში. კი ბატონო, პირველი მართვაზე, როდესაც საუბრობთ, ეს არის დიაგნოსტიკა, დაზუსტება იმის, რომ სახეზე არის ნამდვილად ინსულტი, რა სადიაგნოსტიკო საშუალებები არსებობს დღეს თანამედროვე. პირველ რიგში როდის უნდა მივმართოთ ექიმს, სასწრაფო დახმარების ბრიგადის გამოძახება, როდის არის საჭირო. ინსულტის, როგორც გითხარით, თავის ტვინის ყველა უბანს აქვს თავისი ფუნქცია. ინსულტის შემთხვევაში რომელიღაც ფუნქცია ირღვევა ადამიანს და ამ შემთხვევაში საჭიროა უკვე მიმართოთ სასწრაფო დახმარებას. ეს არის მეტყველების მოშლა, ეს არის რომელიმე კიდურში მოძრაობის შეზღუდვა, ეს არის მხედველობის
გაუარესება და გონების კარგვა, რა თქმა უნდა, და ცნობიერების შეცვლა. ეს არის სიმპტომები, რომლის შემთხვევაში უნდა მივმართოთ სასწრაფო დახმარების ბრიგადას. შემდგომ ეტაპზე უკვე როცა ჰოსპიტალიზაცია ხდება პაციენტების, საქართველოში თითქმის ყველა კლინიკა აღჭურვილია შესაბამისი პირველი რგოლით, emergency-ის, ანუ მიმღები რგოლით, რომ სადაც ექიმები უკვე აკეთებენ დიფერენცირებას, რის გამოა გამოწვეული ეს. იძახებენ ჩვეულებრივად ნევროლოგს და ნევროლოგი უკვე ნიშნავს შესაბამის კვლევებს, რომელიც საჭიროა ინსულტის დიაგნოსტირებაში. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არის ფიზიკალური მონაცემები, რომლითაც დგინდება პაციენტს აქვს თუ არა სისხლის მიმოქცევის მოშლა თავის ტვინის. ეს არის კიდურებში მოძრაობის შეფასება, თანაბარია თუ არა დაქვეითებულია რომელიმეში თუ არა, მეტყველების უნარი, მხედველობა, კოორდინაცია და ასე შემდეგ. ამის შემდეგ ნევროლოგს სჭირდება დამატებითი ინსტრუმენტული კვლევები ინსულტის დიაგნოსტიკაში. რა თქმა უნდა გამოირიცხოს თავის ტვინის დაზიანება. ამისთვის არის ყველაზე მეტად მოწოდებული, შედარებით მარტივი და სწრაფად მოსახერხებელი, ეს არის თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფია, რომელსაც უმრავლეს შემთხვევაში ვაკეთებთ, როცა მსგავსი სიმპტომები აქვს პაციენტს. და დგინდება ამით, არის ინსულტი თავის ტვინში თუ არ არის. არის გარკვეული შემთხვევები და კომპიუტერული ტომოგრაფიის შემთხვევაში ისემიური ინსულტი პირველ რამდენიმე საათში შეიძლება არ გამოჩნდეს, იმიტომ რომ თვითონ თავის ტვინის ნივთიერებაში ის ქიმიური გარდაქმნის პროცესები, რომლებიც ნეკროზის შემდეგ არის თავის ტვინში, ესენი არ აისახება კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე. ამიტომ შესაძლოა პირველ საათებში არ გამოჩნდეს. სისჩაქცევას რაც შეეხება, მაშინვე ჩანს უმრავლეს შემთხვევაში თუ არ არის ეს მცირე ზომის სისჩაქცევა, მაშინვე ჩანს კომპიუტერულ ტომოგრაფიაში. თუმცა ჩვენ საუბრობთ და ვამბობთ, რომ ინსულტი ვითარდება უეცრად და სასწრაფო დახმარების გაწევაც თუ სამედიცინო დახმარების აღმოჩენაც არის ოპერატიულობა დამოკიდებული მის ბედზე, ანუ როგორ განვითარდება პაციენტის მდგომარეობა, ხო? როდესაც ასე სწრაფად არის მისაღები გადაწყვეტილებები და მოქმედებები. აი ეს გიშლით თუ რამდენად მოსახერხებელია, ეს იგივე კომპიუტერული ტომოგრაფია, ვიდრე ამის პასუხებს მიიღებთ ან დამატებითი კვლევების ჩატარება, როდესაც უკვე ინსულტით მოგმართავთ პაციენტი, ანუ ოპერატიულობის თვალსაზრისით, რამდენად იოლია მართვა ინსულტის? ინსულტს რაც შეეხება ყველა სხვა ორგანოსგან განსხვავებით, თავის ტვინს დახმარება ჭირდება ყველაზე სწრაფად. მათ შორის გულის დაავადებების დროსაც რა თქმა უნდა სწრაფად ჩარევა არის საჭირო, მაგრამ ინსულტის შემთხვევაში არის შედარებით შეზღუდული დრო ამისთვის. პირველ რიგში ერთ-ერთი პრობლემა, რის გამოც პაციენტის ჰოსპიტალიზაცია ყონდება, ეს არის ძირითადად ისემიური ინსულტების შემთხვევაში ღამის განმავლობაში ხდება ეს. ისემიური ინსულტი და დილით უკვე საწოლში პოულობენ პაციენტებს ძირითადად რომელიმე ფუნქციის მოსვლის. როგორ? რატომ მაინცა და მაინც ღამის საათებში? ეს არის გარკვეული ფიზიოლოგიური პროცესების გამო, ამაზე ლაპარაკი საკმაოდ შორს აგვიყვანს, ახლა უბრალოდ ძალიან დიდი თემაა ეს, რატომაც ხდება რა. მაგრამ ეგ არ არის მნიშვნელოვანი, ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი. მეორე არის სასწრაფო დახმარება, მე არ მინდა ეხლა ზოგად სამედიცინო თემაზე საუბარი ჩვენს ქვეყანაში შედარებით ყველა სხვა ქვეყნებისგან, მათ შორის ევროპის ქვეყნებისგანაც ძალიან ბევრი ქვეყნებისგან განსხვავებით ჩვენს ქვეყანაში სასწრაფო დახმარების სისტემა ასე თუ ისე ორგანიზებულია. მე მესმის, რომ თქვათ შეიძლება იყოს ლაპარაკი, რომ სასწრაფო დახმარების მანქანა არ მოვიდა 20 წუთი, არ მოვიდა ნახევარი საათი ან რაღაცა. ამის შემაფერხებელი ძირითადი მიზეზი უმრავლეს შემთხვევაში არის ის, რომ ან ის ბრიგადა არის დაკავებული სხვა პაციენტით, ან ძალიან ხშირად ჩვენი მოსახლეობის მენტალიტეტი არ დავიდა იქამდე, რომ სასწრაფოს მანქანას უბრალოდ უნდა დაუთმოს გზა. ამას არ აკეთებს უბრალოდ მოსახლეობა. განსაკუთრებით მაღალმთიან სოფლებში არის ამისი პრობლემაც, ოპერატიულობის პრობლემა. კი, მაგრამ ანუ ეს თვითონ ქალაქს რაც შეეხება, მაღალმთიან სოფლებში არის ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, მაგრამ ქალაქს რაც შეეხება, ძირითადად ეს არის ორგანიზებული უკვე.
სასწრაფოს მიყავს საკმაოდ სწრაფად, ბათუმი თუმეტეს პატარა ქალაქია. მაგრამ ბატონ ბექა, მე ვსაუბრობ აი იმ პროცესზე, როდესაც უკვე მოვიდა სამედიცინო დაწესებულებაში პაციენტი და მაგ შემთხვევაში გასაგებია. როცა სამედიცინო ხო, გასაგებია. როცა ჰოსპიტალიზაცია ხდება, პაციენტის საკმაოდ სწრაფად ხდება გადაღება, თუ ვიტალური სასიცოცხლო პარამეტრების სტაბილიზაციას არ საჭიროებს პაციენტი, ხდება მაშინვე გადაღება. ძალიან ხშირად არის მაღალი არტერიული წნევა, ან სუნთქვის გაძნელება, გულის რიტმის დარღვევა. ამ შემთხვევაში პირველ რიგში უნდა დასტაბილურდეს პაციენტის მდგომარეობა, რომ გადაყვანილი იქნას უკვე დიაგნოსტიკას. ამ შემთხვევაში ამ სტაბილიზაციის შესაძლოა დაჭირდეს დაახლოებით 9 საათი. შემდეგ ხდება უკვე კომპიუტერული ტომოგრაფიის გადაღება და პასუხი მაშინვე ცნობილია უმრავლეს შემთხვევაში და ამის შემდეგ უშუალოდ იწყება უკვე მკურნალობის დაწყება. იშემიური ინსულტის შემთხვევაში არის საჭირო სიზარვის გამავლობის აღდგენა. დღევანდელ მედიცინაში არის მოწოდებული მკურნალობის ძირითადი მეთოდი, ეს არის თრომბოლიზისი. მაგრამ ეს თრომბოლიზისი უნდა გაკეთდეს პირველ საათებში აუცილებლად. შემდგომ საათებში ეფექტურობა, ანუ რას გულისხმობს მაყურებელმა რომ მეტად შეყვავს ეს მკურნალობის მეთოდი, რას გულისხმობს. ორგანიზმში შედის პრეპარატი, რომელიც სიზარვში წარმოქმნილი თრომბის დაშლას იწვევს და ამით სიზარვის გამავლობა აღდგება, შესაბამისად თავის ტვინს გაუგრძელდება სისხლის მიწოდება, რაც შესაძლოა იმ თავის ტვინის დაზიანებული უბნის გადასარჩენად იყოს საჭირო. დღეს საქართველოში ეს აქტიურად არ გამოიყენება არც ერთ კლინიკაში, მაგრამ ანუ გარკვეული კლინიკები იწყებენ უკვე ამაზე მუშაობას და ვფიქრობ, რომ რამდენიმე წელიწადში უკვე ეს მოხერხდება სისტემურად. რაც შეეხება მკურნალობის შემდგომ ეტაპს, იშემიური ინსულტის შემთხვევაში ეს არის თრომბოექსტრაქცია, ანუ ამ არსებული წარმოქმნილი თრომბის მექანიკური გამოღება სიზარვის შიგნით. ხდება მიდგომა ძირითადად ბარძაღის არტერიიდან, შედის კათეტერი თავის ტვინის იმ სიზარვში, რომელიც არის დახშობილი ამ ემბოლით და ხდება იმ ემბოლის მექანიკური გამოღება. მაგრამ საქმე რაშია, ერთ და მეორე შემთხვევაშიც ეს ოპერაცია გარანტიას არ იძლევა იმის, რომ უკეთესად იქნება პაციენტი. ჩვენ შესაძლოა მექანიკურად მოვაცილოთ ეს თრომბი, ან დავშალოთ ეს თრომბი, მაგრამ ის დაზიანებული თავის ტვინის უჯრედები უკვე მკვდარი უჯრედები ვერ აღდგება. ან ეს თავისებურება აქვს ნერვულ სისტემას, რომ თავის ტვინის უჯრედების აღდგენა ვერ ხერხდება. უბრალოდ შესაძლებელია გარკვეული გარდამავალ მდგომარეობაში მყოფი უჯრედების გადარჩენა ესეთ დროს. კი ბატონო, ბატონ ბექა, მაყურებელს უპასუხოთ და გავაგრძელოთ შემდეგ აუცილებლად საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გაითიშა სამწუხაროდ მაყურებლის ზარი. და როდესაც ჰემორაგიული ინსულტზე საუბარი, აქ როგორი არის ჩვენება? ეს პირდაპირ პროპორციულია ქირურგიული ჩვენების? არა, ჰემორაგიული ინსულტს რაც შეეხება. ჰემორაგიული ინსულტის მიზეზი შესაძლოა იყოს რამდენიმე განსხვავებული პრობლემა. ახალგაზრდა ასაკში ბავშვებში ჰემორაგიული ინსულტის მიზეზი არის თანდაყოლილი განვითარების ვანკი, ეს არის არტერიოვენოზური მალფორმაცია, ეს მე უმეტეს შემთხვევებზე ვამბობ. შედარებით მოზრდილ ადამიანებში არის თავის ტვინის სიზარღვების ანევრიზმები, ეს არის თავის ტვინის მკვებავის სიზარღვის კედლის გამოპერილობა, რომელიც შედარებით სუსტია წნევის მიმართ და მაღალი წნევის პირობებში შეიძლება გასკდეს ეს ადგილი და შეიქცეს თავის ტვინში სისხლი. და მესამე არის მოხუცებში უკვე ჰიპერტონული დაავადებისგან გამოწვეული ამილოიდოზი დაავადება, რომლის დროსაც ხდება სიზარღვის კედლის დაზიანება იმ დონეზე, რომ შეიძლება გასკდეს ეს სიზარღვი. ყველა ამ პრობლემას აქვს მკურნალობის შესაბამისი მეთოდი. ძირითადად, რა თქმა უნდა, ანევრიზმების და არტერიოვენოზური მალფორმაციების გამოვლენა ხდება შემთხვევით, მხოლოდ მაშინ, როცა გასკდება. პრევენციისთვის ბავშვთა ასაკში ყველაზე კარგი ისეთი უსაფრთხო მეთოდი არის ნეიროსონოსკოპია. ბავშვები ახლა აგიხსნით, ბავშვებს დაბადების მომენტში აქვთ თავის ქალას ძულები არ არის შეხორცებული, მარტივად რო ვთქვათ.
და თავის ტვინსა და კანს შორის არის რბილი საფარველი, რომლის ამ დროს თავის ტვინის ვიზუალიზაცია შესაძლებელია ულტრასონოგრაფიით, ეხოსკოპიით. ეს მეთოდი არ არის მავნე ადამიანის ორგანიზმისთვის, ანუ არ არის გამოსხივებას არ იწვევს, დაზიანებას არ იწვევს, ბავშვს არ ჭირდება არანაირი დამაძინებელი საშუალებების მიცემა იმისთვის, რომ ეს გამოკვლევა ჩატარდეს. და ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, რომლის დროსაც თავის ტვინის რაიმე თანდაყოლილი პათოლოგიის გამოვლენა არის შესაძლებელი და მე ვფიქრობ, რომ ეს გამოკვლევის მეთოდი ყველა ბავშვს, აუკლებლივ ყველა ბავშვს, რომელიც იბადება, უნდა გაუკეთდეს. მეორე სხვა მდგომარეობებში პრევენცია ძირითადად დამოკიდებული არის ანამნეზში თუ ყავდა პაციენტს მშობელი ან ბაბუა გენეტიკურ ფაქტორებზე. ვთქვათ, თუ მამას ან დედას ჰქონდა ანევრიზმა რაღაც იმათ შვილზე საფიქრებელი არის, აუცილებლად გამოსარიცხი არის ამ პრობლემის დიაგნოსტირება. კი ბატონო ბექა, პრევენციაზე ერთია, აი მკურნალობის ნაწილი მინდა უფრო მეტად ამოვწუროთ. ყოველთვის მივდივართ ქირურგიამდე, როდესაც ინსულტებზე საუბრობ, თუ შესაძლებელია? არა, რა თქმა უნდა. ანუ ოპერაციული მკურნალობის ჩვენება არის შემდეგი. უნდა მოხდეს თუ არის არტერიოვენოზურ მალფორმაციაზე და ანევრიზმაზე საუბარი, უმრავლეს შემთხვევებში მათი ოპერაციული ჩარევა არის მიზანშეწონილი მკურნალობა. ან უნდა მოხდეს ანევრიზმის ღია წესით ამოკვეთა, არის ენდოვასკულური წესით ოკლუზია, ანუ გამოთიშვა თავის ტვინის სისხლის მიმოქცევიდან, ამ ანევრიზმის მცირე ინვაზიური ჩარევად ითვლება ეს. და ანევრიზმის შემთხვევაშიც როგორც ღია წესით დაკლიპირება ანევრიზმის დახურვა გარედან, ასევე ენდოვასკულური, ანუ სიზარხში და მეთოდით შესაძლებელია ანევრიზმის გამოთიშვა. ეს არის მეთოდი მკურნალობის, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ როგორც მწვავე, ისე შემთხვევით აღმოჩენილ არტერიოვენოზური მალფორმაციების და ანევრიზმების მკურნალობაში. რაც შეეხება სხვა სისჩაქცევებს, ინსულტებს, ამ შემთხვევაში ოპერაციული მკურნალობის მიზანი პირველ რიგში არის თავის ტვინზე კომპრესიის მოხსნა. თავის ტვინის კომპრესიას ძირითადად იწვევს დიდი ზომის სისჩაქცევები, თუ არის, უნდა მოხდეს მაგ შემთხვევაში ოპერაციული ჩარევა, უნდა იყოს აუცილებლად მისაწვდომი. ვთქვათ, არის თავის ტვინში სტრუქტურები, რომლის დროსაც უბრალოდ ოპერაციული ჩარევის შესაძლებლობა არ არის. ეს არის თავის ტვინის ღეროს სისჩაქცევები, უმრავლეს შემთხვევაში ოპერაციული ჩარევისთვის მიუწვდომელია. ანუ ტექნიკურად კი ბატონო გააკეთებ, მაგრამ დააზიანებ კიდევ უფრო გადარჩენ სხვა რაც არის გადარჩენილი და ნებისმიერ შემთხვევაში ლეტალურია გამოსავალი. მეორე რითაც წყდება ავადმყოფის ოპერირება ან კონსერვატული მეთოდით მკურნალობა, ეს არის მისი ნევროლოგიური სტატუსი. თუ ადამიანის ნევროლოგიური სტატუსი, ანუ ცნობიერების დონე არის ძალიან დაბალი, არანაირი კონტაქტში არ შემოდის, არანაირი ფუნქცია არ აქვს შენახული, ესეთ დროს ითვლება, რომ ოპერაციული ჩარევა არ არის მიზანშეწონილი, იმიტომ რომ უბრალოდ ვერაფრით ვერ ეხმარები ადამიანს დამთავრდეს უნდა. და როდესაც ვსაუბრობთ მოკლედ ინსულტებზე, ამ შემთხვევაში ალბათ წნევის კონტროლიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლი, ხო? იმიტომ რომ რეციდივების თავიდან დაცვისთვის რა შეიძლება გაკეთდეს? ჰემორაგიული ინსულტების შემთხვევაში პირველი გარკვეული რაოდენობის დღეებია მოწოდებული, რომლის დროსაც არის მაღალი რისკი განმეორებითი სისჩაქცევების. ამ დროს პირველ რიგში არის საჭირო, რა თქმა უნდა, წნევის კონტროლი. მაგრამ თუ არ არის ეს მწვავე პერიოდი, ზოგადად ადამიანს არ უნდა ქონდეს მაღალი არტერიული წნევა, არის წნევის ციფრები, რომლებიც მოწოდებული არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ და ამ წნევის ციფრებში უნდა მერყეობდეს ადამიანის წნევა. სხვა ყველა მაღალი ციფრი დაკავშირებულია როგორც ისემიურ, ასევე ჰემორაგიულ ინსულტთან. კი ბატონო ბექა, მაყურებელი გველოდება, მოპასუხოთ. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გამარჯობათ. გამარჯობათ. იცით რა შეკითხვა მაქვს? ისემიური ინსულტის დროს რა, დაუშვათ სახში დაემართა პაციენტს ისემიური ინსულტი და გონება დაკარგა. დიახ. სასწრაფო დახმარებამ ხომ მოიყვანა საავადმყოფოში. შესაძლებელია თუ არა, რომ იმ წუთას
ეგრეთ წოდებული დრენაჟის ჩასვა რა. ძალიან დიდი მადლობა დრენაჟის ჩასმაზე საუბრობდით. ანუ როდესაც მოიყვანს ისემიური ინსულტის დროს ჯერ ალბათ დადასტურება არის ამის საჭირო, იმიტომ რომ სასწრაფო ხო, რა თქმა უნდა, დახმარება ვერ დაადასტურებს. თუ დიაგნოსტირება ხდება ისემიური ინსულტის დროს, ჩვენს კლინიკაში ახლა არის შესაძლებელი თანამედროვე მკურნალობის მეთოდის, ანუ თრომბექსტრაქციის წარმოება, ანუ თავის ტვინის არტერიიდან იმ თრომბის გამოღება, რომელიც იწვევს ამ თავის ტვინის არტერიის დაკეტვას. ამას ქვია თრომბექსტრაქცია, ეს გარკვეული საათები არის მნიშვნელოვანი, რომ ეს გაკეთდეს და უნდა იყოს ანატომიურად მისაწვდომი, ტექნიკურად მისაწვდომი სიზარღვე უნდა იყოს. ამის შესაძლებლობა არის დღეს თრომბექსტრაქციის გაკეთება მოვიდა პაციენტი, დაუდასტურდა დაუშვათ ინსულტი და მოკლედ ვადას რაც შეეხება აღნიშნული მეთოდი ჯერ კიდევ უცხოეთშიც არის დამუშავების პროცესში. ამიტომ გარკვეულ ქვეყნებს, გარკვეულ ინსტიტუტებს, გარკვეულ კლინიკებს აქვთ საკუთარი ხედვა ამასთან დაკავშირებით. მოწოდებული ზოგადად არის, რომ გარკვეულ კლინიკებში 6 საათამდე, 12 საათამდე, 16 საათამდე დღეს გარკვეული წარმომადგენლები სამედიცინო სფეროს ამბობენ, რომ 24 საათში წარმოებული თრომბექსტრაქცია არის შესაძლო უკეთესი შედეგის მომტანი ვიდრე კონსერვატული მკურნალობა რა. და ეს მეთოდი საკმაოდ ინტენსიურად გამოიყენება უცხოეთში, ჩვენთან ეხლა ხდება ამ მეთოდის დანერგვა. რა თქმა უნდა, რთულია კომუნიკაცია მოსახლეობასთან ამის თაობაზე, იმიტომ რომ ეს არის მკურნალობის ახალი მეთოდი, უცხოა. პრობლემა არის ის, რომ ძალიან ხშირად ეს მეთოდი შედეგს ყისვე ვერ იძლევა. გრძელვადიანი პერსპექტივა არის საჭირო ამისთვის და არის შემთხვევები, როცა პაციენტები იღუპებიან ამ მკურნალობის მეთოდის წარმოებისას გარკვეული გართულებების გამო. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვათ ეს არ უნდა დაინერგოს მედიცინაში, იმიტომ რომ ეს არის აპრობირებული მსოფლიოს წამყვანი ქვეყნები, განვითარებული ქვეყნები არიან გადასულილი მკურნალობის ამ მეთოდზე მიუხედავად მათი გართულებისა და ისინი ამბობენ, რომ ეს უნდა გაკეთდეს. ამიტომ ჩვენაც მგონი დასავლურ მედიცინას უნდა მივყვეთ და ეს უნდა იყოს მკურნალობის ერთ-ერთი მეთოდი საქართველოში. კი ბატონო, ბატონბექა სამწუხაროდ დასასრულისკენ უნდა წავიდეთ და მე მინდა უბრალოდ ძალიან რეზიუმეს სახით მოკლედ რომ შევაჯამოთ ყველაზე მნიშვნელოვანი და წარმატებული ნაბიჯი რაც ინსულტების მართვაში დღეს თანამედროვე მედიცინას, ნეიროქირურგებს გაგაჩნიათ, მოკლედ რა არის მნიშვნელოვანი იმისთვის რომ ადამიანის სიცოცხლე მაქსიმალურად იქნეს შენარჩუნებული და დავასრულებთ ამისთვის. ანუ ოპერატიულად ხო, ჩვენთვის რაც არის ყველაზე მთავარი, ეს არის დრო, ინსულტს რაც შეეხება ტექნიკურად შესასრულებლად დღეს იმ ოპერაციების უმრავლესობა, რომლებიც არის დამუშავებული სხვა ქვეყნებში, საქართველოშიც წარმოებადია. ამის ტექნიკური ბაზა საქართველოს თითქმის ყველა კლინიკას აქვს, რაც არის საჭირო ამისთვის, მიკროსკოპები ან ენდოვასკულური ინსტრუმენტები. და შესაბამისი ლაბორატორია, კათეტერიზაციის ლაბორატორია, რომელიც ენდოვასკულური ოპერაციებისთვის არის საჭირო, ეს თითქმის საკმაოდ დიდ რაოდენობას კლინიკებს აქვს ყოველ შემთხვევაში. ანუ ოპერატიულობა პირველ რიგში და შემდგომ ეს გულისყურით მოკიდება თავიანთი ხო, რა თქმა უნდა, ანუ პაციენტებს ძირითად შემთხვევაში ამ დროს თვითონ პაციენტს არ შეუძლია სხვა პათოლოგიებისგან განსხვავებით, რომ ადეკვატურად რაღაცა გითხრან, მაგრამ ანუ ოჯახის წევრზე არის ეს დამოკიდებული რა. უმრავლეს შემთხვევაში, თუ ოჯახის წევრი არ არის, მაშინ უკვე ექიმებს გვიწევს პაციენტის ბედის გადაწყვეტა რა. ბატონბექა სამწუხაროდ ამოიწურა დრო, რაც ჩვენ მგონი თუ რაც უფრო მეტად განვითარდება მედიცინა და დაიგეგმება ახალი სტანდარტები, ჩვენ ამ ინოვაციებზე აუცილებლად დავუთმობთ ეთერს ამ ინოვაციებზე საუბარს და განხილვებს. მადლობა დიდი რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი. დღეისათვის სულ ეს იყო 14 მარტის ეთერში ინსულტების მართვასა და გულსისხლძარღვთა ქირურგიაზე გესაუბრეთ სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში. ბოლო 1 საათის განმავლობაში თქვენთვის მე თამარ კიკნაძე მუშაობდი ერთმანეთს მომდენო ხუთშაბათს შევხვდებით ნახვამდის.